ხშირად გვიკითხებიან, რომ ყურანში არის თუ არა სასწაულები. სასწაულებებიდან ერთ-ერთი ყურანში, რომელი სიტყვა რამდენჯერ მეორდება? სამყარო საიქიო 115 ჯერ. კაცი, ქალი 23 ჯერ. ნუ წყვილებში არის ყველა ეს სიტყვები, პრობლემა მოთმინება 12 ჯერ. მზე, სინათლე 33 ჯერ. დღე 365, თვე 12. ნუ ვიცით, რომ თვეში 12 თვეა, დღე წელიწადში 365 დღე არის. და ეს შემთხვევითობა ვერ იქნება. მცენარე, ხე 26 ჯერ. სამოთხე ჯოჯოხეთი 77 ჯერ. უბედურება, მადლიერება 75 ჯერ. რწმენა, ურწმუნოება 25 ჯერ. ზექათი, ბარაქა 32 ჯერ. და განსაკუთრებით სასჯელი 117 ჯერ, პატიება 234 ჯერ და ეს ყველაფერი შემთხვევითობა.